თუ მოვიგებ თუ ხისხალობა იქნება ამ მოგებას უძმი ჩემს ინსტრუქტორებს ფილენათ აკადემიას და გაერთიანებულ სტაბს. აღურებ და მოწინააღმდეგეს პირდები მოგებას, ლამაზ მოგებას. რა ვიცი, ნახოთ ყველაფერი წინა მათ. ძალიან კარგ განწყობაზე ვარ, საბრძოლო განწყობაზე ვარ. ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგე მაქვს, მაგრამ ჩემი თავის იმედი მაქვს. რა ვიცი, კარგ სველობები ყველაფერს. მინდა რომ მოვიგოს ჩხუბი. ველება, უპასუხო მაყურებლებო, ტელეკომპანია საქართველოს ეთერში. ბრძოლა წესების გარეშე და ორიგი ბრძოლა, ეს არის რიგით მეორე ბრძოლა, ან ბოლოს წინა ბრძოლა დღევანდელ დღეს. ძალიან საინტერესო ორთა ბრძოლა გვალის ერთმანეთის წინააღმდეგ. გავლენ ასე თქვა გურამ გუგენიშვილი 22 წლის ახალგაზრდა და ძალიან იმედის მომცემი სპორტსმენი, მისი სიმაღლე 1.95 სანტიმეტრი გახლავთ, წონა 106 კილოგრამი. გურამის მეტოქე გახლავთ ილია ჯადუგიშვილი 22 წლის ასევე, სიმაღლე 1.93 სანტიმეტრი, წონა 107 კილოგრამი. და ჩემს გვერდზე კლავინებურად ბატონი ზაზა ტყეშელაშვილი იმყოფება. ბატონო ზაზა, თუ შეიძლება მცირეოდენი კომენტარი გაუკეთოთ ამ ეს მეტად საინტერესო ბრძოლა იქნება ჩემი შეხედვით, იმიტომ რომ ორი თავისუფალი მოჭიდავე ხვდება ერთმანეთს და ორივე გამოცდილი არიან. ორივე საერთაშორისო ტურნირები აქვთ მოგებული. ნახოთ. ეხლა მე მგონი ჭიდაობით ერთმანეთს არ დაუპირისპირდებიან ესენი. ვინ ჩხუბში აჯობებს? ნახოთ, საერთაშორისო მეგეთქვით რომ გურამ გუგენიშვილმა რაღაც 10-ე დღეს წინ კიევში, ასე ვთქვათ, ფურორი მოახდინა, მან დაამარცხა ერთ-ერთ ეტაპის დროს, შემარჩევ ეტაპის დროს სამბოში სოფლიოს ჩემპიონი რუსი სპორტსმენი და სერიოზულ გამარჯვებას მიაღწია და ამასობაში დაიწყო ორთაბრძოლა და დაიწყო, ასე ვთქვათ, პირდაპირ ძირს გადავიდნენ სპორტსმენები. გურამ პროფესიონალური ფეხში შესვლა გაუკეთა თავისუფალი ჭიდაობის და გადაიყვანა ჩოგბჯენში. ახლა ცდილობს რომ ტიუნეული დარტყმები მიიღო რამოდენიმე. ახლა გურამა სერიოზულ დარტყმები ილიამ მიიღო და უბრალოდ დიახ ილიამ გურამია და შედარებით მომგებიან პოზიციაში. ნახოთ, შეჩერდა სისხლის დის. ახლა შეწყვეტა, აქვს უფლება შეწყვეტოს საშ ბრძოლა. აი ახლა ერთი წუთი აქვს თუ სისხლის დენა წვერიდან შეუწყდება თუ არა და მე მგონი ვერ გაგრძელდება ეს შეხვედრა. სამწუხაროდ აქედან მე ვერ ვხედავ, ცხვირია გატეხილი მას თუ წარბი. ჯერჯერობით აქედან არჩას შეხოდის არბიტრი მიიღებს ახლა გადაწყვეტილებას, გააგრძელოს თუ არა ბრძოლა ილია ჯადუგიშვილმა. თუ ფაქტია რომ გურამი ასკარად აქტიურობდა და მას ორი ძალიან სერიოზული დარტყმა მიაყენა თავის მოწინააღმდეგეს, რამაც გამოიწვია კიდეც ეს. გურამი ძალიან ძალიან ძლიერი სპორტსმენი არის, თავისუფალ ჭიდაობაშიც პერსპექტიული ახალგაზრდა არის, მაგრამ დაბრუნდეს კიდევაც თავისუფალ ჭიდაობაში? აბიდე დაბრუნებას როგორ იცით? მე მგონი არც გაუწყვეტია ჯერჯერობით თავისუფალ ჭიდაობასთან კონტაქტი, ვარჯიშობს თავისუფალ ჭიდაობაში და საერთაშორისო ტურნირებზე რო გამოვიდეს შედეგსაც გააკეთებს. ესე პრინციპში დამეთანხმოთ ბატონო ზაზარო, სამწუხარო იქნება თუ ესე მალე შეწყდება, ეს ძალიან საინტერესო ბრძოლა. ძალიან ძალიან მე მგონი გააგრძელდება. არა. სვირიებს აღარ გაგაფეხილი და არ გააგრძელებს. არა, აღარ გააგრძელებინებს შეხოდის არბიტრი კი არ შეჩერდება გაუტყვი. ავტომატურად გამარჯვებული ხდება გურა გუგენიშვილი. მიულოცოთ გურამის. არა, ეს ძალიან კაი ბრძოლა იქნება. კარგი ბრძოლა იქნებოდა, კი. დიახ, მიულოცოთ გურამ. ეს წარმატება და მომავალს რაღაც თქმა უნდა ძალიან ბევრი გამარჯობა უსურვოთ.